ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. ნუ აიძულებთ ბავშვებს ისუნ თქვენ თქვენი კვამლი. მოწევა მამნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. საქართველოში ფერმერებისთვის სარწყავი წყალი ძვირდება. ამასთან წყალს მიიღებენ წინასწარ შეთანხმებული გრაფიკით. 1 აპრილიდან წყლის მოხმარებაზე ამოქმედებული ახალი ტარიფები ასეთია. თუ აქამდე 1 ჰექტარზე საირიგაციო წყლის გადასახადი აღმოსავლეთ საქართველოში 75 ლარს, დასავლეთში კი 45 ლარს შეადგენდა, ახლა ტარიფი იზრდება და დიფერენცირებული ხდება და მორწყვის სიხშირეზე ხდება დამოკიდებული. კერძოდ, ერთწლოვან კულტურებზე გაუმრეცხველიანებელი მომხმარებლისთვის 1 ჰექტარზე მორწყვის გადასახადი DGG-ს ჩათვლით 116 ლარი იქნება. მრავალწლოვანზე კი 102 ლარი. თუ გავითვალისწინებთ, რომ ფერმერს მოსავლის რამდენჯერმე მორწყვა დასჭირდება, ეს იმას ნიშნავს, რომ ირიგაციის ხარჯი ყოველ ჰექტარზე რამდენიმე ასეული ლარი იქნება. სემეკმა ირიგაციის ტარიფები გამრიცხველიანებული მომხმარებლებისთვისაც დაადგინა, კერძოდ მომხმარებელთა ორგანიზაციაში გაერთიანებული იმ ფერმერებისთვის, რომლებიც საფასურს მრიცხველის შესაბამისად იხდიან, წყლის მიწოდების ტარიფი 1 კუბმეტრზე 3.5 თეთრს შეადგენს, მაშინ როდესაც ინდივიდუალური ფერმერებისთვის ტარიფი 8 თეთრით განისაზღვრა. ფერმერები სვამენ კითხვას, რატომ უნდა გადაიხადონ უფრო მეტი იმ სისტემაში, სადაც წყლის არ ქონა, სადაც წყლის ქონა კი არა, წყლის არ ქონა წლების განმავლობაში ერთ-ერთ ყველაზე მძიმე პრობლემად რჩება. რეგიონებში ფერმერები ისევ დაზიანებულ არხებზე, წყლის დაკარგვაზე და არათანაბარ განაწილებაზე საუბრობენ. ნაწილი ამბობს, რომ სარწყავ სეზონზე წყალს საათობით ელოდება, ნაწილი კი იმასაც აცხადებს, რომ არხი სოფლამდე მოდის, მაგრამ წყალი ბოლომდე მათ მინდვრამდე ვერ აღწევს. როცა საჭიროება ბაღია, ლობიუა, ნიორია, ხახვია, ერთდროულად რომ მორწყვა სჭირდება, მაშინ აღარ არის. დაწყევლილია ჩვენი სოფელი რა არის. აგვისტო და ივლისი, სულ ყველაფერს საჭირდება. პამინდორია, კომბოსტუა, სულ აბსოლუტურად კარტოფილი. აგვისტოში იღება კარტოფილი, დაბა ის თუ ეხლა არ მოიწყო ივლისში. არაფერი არ იქნება. იქ ნამყენი იყო და უწყლობით გახმა ის მხარე. საერთოდ არ იყო წყალი ამოყარე. ეხლა აქა ვამუშავებ, აი პატარა აზრის ვამუშავებ. მაიხ მე პირ სოფელში ვარ, პამინდორ რა თუნა ვიყიდო. კიდუ სოფელმა კაცმა პამინდორ რა თუნა იყიდოს. იმიტომ ვერ მომხარ, არ არის წყალი. ყველაზე მძიმე მდგომარეობაში ჩვენა ვართ, აი ესე პატარა ისინი ვისაც აქვს ფართობები, რომ ვერ ჭაბურღებს ვაკეთებს და ვერ საფრთხილად. როცა წვის სეზონია, წყალი საერთოდ არ არის აქ. ფაქტიურად ვერაფერი ვერ მომყავდა, იმიტომ რომ რასაც დავახარჯებდი, იმას ვერ ვიღებ. ძალიან ყურადღება უნდა სოფლის მეურნეობასა. სოფლის მეურნეობა ძალიან უყურადღებოდ არის, ძალიან. არ არის აი სოფელში ისეთი უნდა იყოს შეგროვებული ჯგუფები, რომელსაც ამას უღემძღონებს, რომ მიიტანს მაღალ დონეზე იციან, მაგრამ რა ვიცი, სოფელში მოსავლიანობა აი ამის გულწარი იცლება სოფელი და მიდის ქალაქში და აკეთე საზღვარგარეთთან სამუშაოდ. სოფელში ახლა მუშახეს ვეღარ ანახავთ. პროდუქცია აღარ იქნება. ეწვალება და ფასი არ აქვს. მე შევიძლია წაგიყვანოთ ახლა გაჩვენო ჩვენი გადაყრილი ვაშლი, რო აღარ გავიდა არსად. ზოგიერთი ფერმერი ამბობს, რომ ახალი წესების შესახებ სრულყოფილი ინფორმაცია ჯერ კიდევ არ აქვთ. ნაწილი კი შიშობს, რომ გაზრდილი ტარიფები საბოლოოდ პროდუქტის ფასზე აისახება და გააძვირებს აგროპროდუქციას. ამ ფონზე სახელმწიფო მელიორაციის სისტემაში მილიონები იხარჯება სწორედ ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებისთვის და მოდერნიზებისთვის. საერთაშორისო დონორებიც აფინანსებენ სხვათა შორის არხების რეაბილიტაციას, ახალი ინფრასტრუქტურის მშენებლობას და წყლის მართვის მოდერნიზების სხვადასხვა პროგრამას. ოფიციალური მონაცემებით საქართველოს ირიგაციის პოტენციალი 700,000 ჰექტარს აჭარბებს, თუმცა სხვადასხვა სახელმწიფო თუ დონორული დოკუმენტების ანალიზი აჩვენებს, რომ რეალურად სრულფასოვან სარწყავ
მომსახურებას დაახლოებით 160-180 ჰექტარი იღებს. ანუ პოტენციალსა და რეალურ შესაძლებლობას შორის უზარმაზარი სხვაობაა. საქართველოს მელიორაცია აცხადებს, რომ 2025 წელს ათეულობით საარეაბილიტაციო პროექტი განახორციელეს, ხოლო 2026 წლისთვის ინფრასტრუქტურაში დაახლოებით 83-86 მილიონი ლარის ინვესტიციაა დაგეგმილი. მიმდინარეობს მსხვილი პროექტები. ზემო სამგორის სარწყავი სისტემის რეაბილიტაცია, ქვემო სამგორის არხების განახლება, ახალი გამანაწილებელი ქსელების მოწყობა და ასე შემდეგ. წელს სარწყავი სეზონი სტაბილურად ყველგან დაიწყება ისე როგორც არის ეს გათვალისწინებული ამა თუ იმ სისტემაზე საირიგაციო რეჟიმებით შეიძლება აქაც გარკვეული გამონაკლისები დღეებში იყოს დამოკიდებული არის თქვა გარკვეული სადაც ტექნიკური ხარვეზი შეიძლება იყოს ან რაღაცა სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობდეს ვინაიდან ყველა სისტემაზე როგორც მოგახსენებთ მიმდინარეობს თქვა სამუშაოები და ხდება მოწესრიგება წელს იმის კლიმატური პირობების გათვალისწინებით შეიძლება რამდენიმე რაღაც გარკვეული პერიოდიდან რამდენიმე დღით მოხდეს დაგვიანებით წყლის გაშვება, თუმცა ვინაიდან ამინდება გარკვეულწილად ჩვენი სამუშაოებით შეაბერხა კონკრეტულ ლოკაციებზე, თუმცა მთლიანობაში ჩვენ გვაქვს კარგი მოლოდინი და სარწყავი წყალი ყველას მიეწოდება სტაბილურად იმ შესაძლებლობის მიხედვით, რაც გვაქვს. ოფიციალურ დოკუმენტებში ისიც წერია, რომ ეს ყველაფერი 10,000-ობით ჰექტრის წყალუზრუნველყოფას უნდა ემსახურებოდეს, მაგრამ წლიდან წლამდე ფერმერები ისევ უწყლობას უჩივიან. სარწყავს ვინ დაეძებს, ხშირად სასმელი წყალიც კი პრობლემაა რეგიონებში. სოფლიო ბანკის ერთ-ერთ პროექტში პირდაპირ წერია, რომ ერთ-ერთი მთავარი მიზანი ამ პროექტის 10,000-ობით მიწის მესაკუთრისთვის გაუმჯობესებული ირიგაციის სერვისზე წვდომა გახლავთ. პროექტის ირიგაციის კომპონენტის ღირებულება დაახლოებით $120 მილიონ აღწევს. თუმცა ამ ფონზე ქვეყანაში მაინც გამოწვევად რჩება მოძველებული ინფრასტრუქტურა, წყლის დიდი დანაკარგები, გაჟონვები, არაეფექტიანი მართვა და ზოგ შემთხვევაში წყლის არათანაბარი გადანაწილება. ზოგ რეგიონში, როგორც ფერმერები გვეუბნებიან, არხი სოფლებამდე მიდის, მაგრამ წყალი ბოლომდე ვერ აღწევს. სხვები აცხადებენ, რომ მორწყვის გრაფიკი ვერ სრულდება. ნაწილი იმასაც ამბობს, რომ წყლის მიღება ხშირად კავშირებსა და გავლენებზეა დამოკიდებული. ძალიან მკვეთრად არის ის პრობლემა, რასაც ქვია ურწყავი მიწების და ურწყავი სასოფლო-სამეურნეო ნაკვეთების პრობლემა ქვეყანაში. ეს პრობლემა განსაკუთრებულად აქტუალური არის აღმოსავლეთ საქართველოში და კიდევ უფრო განსაკუთრებულად კახეთის რეგიონში. და გვაქვს ისეთი რაღაცა მაჩვენებლები, როდესაც ფერმერი, რომელიც რაღაცა იხდის თავის დაკისრებულ ვალდებულებას და რაც აქვს მას გათვალისწინებული იმ გადასახადს, მაგრამ ის გარანტირებული არასდროს არ არის, რომ იმ კონკრეტულ კრიტიკულ პერიოდში, რომელსაც ქვია რაღაცა ზაფხულის თვეები, ივლისი-აგვისტოს პერიოდში, როდესაც კრიტიკულად ესაჭირეობა მის ნაკვეთს მორწყვა, წყალი ექნება, წყლით უზრუნველყოფილი იქნება მისი ნაკვეთი. ძირითადად ცენტრალური არხების გაწმენდაზე იყო ორიენტირებული და მოგეხსენებათ, რომ ცენტრალური არხების გარდა შიდა არხები არსებობს, ასე ვთქვათ, მეორეული, მესამეული არხები, როგორც ეძახიან, რაც გამოწვეულია იმითაც, რომ მიწების ფრაგმენტაცია ხდება და კონკრეტულ ფერმერამდე რომ მივიდეს წყალი, საკმაოდ რთულია. აქედან გამომდინარე ძალიან ბევრ ფერმერს ექნება ეს პრობლემა. რა თქმა უნდა, პრობლემა არის იმაშიც, მენეჯმენტში უშუალოდ ირიგაციის კუთხით, იქიდან გამომდინარე იგივე კონტრაქტი, რომელიც იდება ფერმერსა და ირიგაციის კომპანიას შორის, ფაქტიურად არანაირ ვალდებულებას არ აკისრებს ირიგაციის კომპანიას, რომ მაგალითად 1 მაისიდან თუ უნდა მიაწოდოს წყალი და არ მოხდა წყლის მიწოდება, არანაირ ვალდებულება მას არ აქვს. შენებული გვაქვს უეკლო მაყულის ბაღი და გვყავს შესაბამისად ამ უეკლო მაყულის ბაღისთვის აგრონომი, რომელიც გვაძლევს რჩევებს და რეკომენდაციებს, რომელსაც ვითვალისწინებთ. და ამ აგრონომის რჩევა რეკომენდაციებით სასუქების შეტანა წვეთოვანი სარწყავი სისტემით უნდა დავიწყოთ დაახლოებით მარტის თვიდან. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ გარკვეული მიზეზების გამო მელიორაცია ვერ გვაწვდის წყალს, ეს პროცესი ამ დრომდე არის გაჭიანურებული. მე თავად ვიყავი ბულაჩაურში, სადაც არის სათავე ნაგებობა და იქ ვნახე, რომ წელსაც მიმდინარეობს გარკვეული სამუშაოები. აღნიშნული სამუშაოები შარშანა ზუსტად იგივე პერიოდში მიმდინარეობდა და შარშანა ზუსტად იგივე პრობლემა მქონდა 20 მაისამდე დაახლოებით წყალი არ ჰქონდა.
აი ამ დროს კლიმატის ცვლილება თავისას შვება და პრობლემას კიდევ უფრო ამძიმებს. გვალვა, მაღალი ტემპერატურა და წყლის შემცირებული რესურსები უკვე პირდაპირ ურტყამს მოსავლიანობას. ეს კი საბოლოოდ პროდუქტის ფასზეც აისახება. სწორედ ამიტომ ირიგაცია სოფლის მეურნეობის თემას ცდება და ხდება ეკონომიკის, სურსათის, რეგიონების გადარჩენის და ეროვნული უსაფრთხოების საკითხი. რატომ ვერ იღებს სათანადო შედეგს ფერმერი, მაშინ როცა მელიორაციაზე მილიონები ეხარჯება? თუ წყალი ძვირდება, რატომ არ უმჯობესდება სისტემა და მომსახურება? ვინ აკონტროლებს წყალს და რატომ ვერ აღწევს ის იმ ადამიანებამდე, ვისთვისაც შეიქმნა ეს სისტემა? ესაა აგროსპეციალისტების და ფერმერების ამდრომდე პასუხგაუცემელი კითხვები, რომლებიც მათი წლობით მოუგვარებელი პრობლემებიდან გამომდინარეობს. სოფლად პრობლემა მხოლოდ სარწყავი წყლის არქონა არაა. ბევრ რეგიონში მოსახლეობას სასმელი წყალიც კი არ აქვს. ვისაც აქვს, ხშირად ისეთი ფერისაა, რომ მოქალაქეები ვერ სვამენ. განსაკუთრებით მძიმე ვითარებაა ზაფხულში, როცა წყალზე მოთხოვნა ბუნებრივად იზრდება, ხოლო რესურსი მცირდება. წლის ამ სეზონზე სოფლად მოსახლეობის რაოდენობაც იმატებს. სწორედ ამიტომ ექსპერტები ამბობენ, რომ წყლის საკითხი დღეს უკვე მხოლოდ აგრარული გამოწვევა აღარ არის, ეს სტრატეგიული და სოციალური უსაფრთხოების საკითხიცაა. თუმცა პრობლემა წლების განმავლობაში მოუგვარებელია. ბინძური წყალია, მდინარის წყალი მოდის. სულ ყველგან სახლებში ეგ მოდის. აი ეს რაც რუში მოდის, ეგ მოდის. ეს წყალი ეგ არის ზუსტად. მდინარის წყალი ჩადის რა, დრენაჟია გაკეთებული, აი ესე იმაში და გამოდის დახურეტილი ტრუბაა და გამოდის იმაში. აი ეგ არის ხარისხი, ეგ არის ფილტრიც ეგ არის და ყველაფერი ეგ არის. მეჭამა აქ ჭიდანი მოსარგებლობს საერთოდ ამარა. აი ეგ მაღლა 20-იან თუბანს ეძახიან, მიწიდან გამოდის ერთი წყალი მან დაგვაქვს. სულ ეგ არის. სასმელად ვეზიდებით მაღლა უბნიდან. მდინარე რომ მოდის, ის მდინარეში გამოდის რა, პრინციპში ისინია გაბიონები არის ჩალაგებული და იმ ვითომ ქვევი ფილტრამს, მაგრამ ის ქვევი ვერ აფილტრამს. სულ ყველა მიცის, რომ წყალი არა გვაქვს. სულ ყველა მიცის, სულ ყველამ, დიდმა, პატარამ, რა ვიცი, ქალაქის მერმა, კასპის გამგებელმა, ამ გამგებელმა, რა ვიცი, სულ ყველა მიცის, მაგრამ არავინ არაფერს არ აკეთებს. ცინიკობა რომ მოდის, ვის უმეტეს წყალი უკვე მიდის უცბად. ზოგი სარწყავად იყენებს, ავთურას ეძახიან მდინარეა და იქიდან ამოდის, მიწიდან ამოდის რა. და იქიდან აქედან რომ ვედრები წავიღო და ან იმით ხო უნდა დავიღალო. ან მაშინ მანქანით უნდა ჩავიდე რომ მანქანით წამოვიღო. ჯერ ერთი რომ გრაფიკით არის შუა დღემდე მოდის და ეგ არის მეორეც ის არის რომ დაბინძურებული წყალია, სასმელად უარგისიათ ფაქტიურად. კი ვიყენებთ, მაგრამ არა ვართ კმაყოფილები, ეს არის ჩვენი პრობლემა. ეხლა მით უმეტეს კიდე უფრო გართულდა წყლის მოწოდება. მოწოდება ერთია და აი დაბინძურებული კიდე მეორეა. რატო ფიქრობთ რომ სასმელად არ ვარგა? ნანახი აქვთ ნალექი. აი წყალს რო გავაჩერებთ ჭურჭელში, ვნახავთ რომ ნალექი აქვს. ადრე იყო უფრო ხშირად ქლორი რამე და ეხლა ვინ არას გააკეთებს კარგით რა. ახალგაზრდები უნდა დაასაქმონ და მე ყველაფერი მოგვარდება, ეგრე არ არის. დაკეტილი სახლები ბევრია სოფელში. მაბარა ახალგაზრდას აი წყალი რომ მოგაწოდოს არ არის. წყალი არის პირველი პრობლემა. ყველგან მარტო აქ კი არ არის, ყველგან იგრი. სვავთ რა რო გაგიჭირდება იმისი არ ყო შეიძლება შხამი და გააკეთები რაღაცას გასკდება, გამოდის თლაფი და ასე შემდეგ. მე უკვე სერიოზულად აღარ აღურიცხავ რამდენს ხარჯავს სასმელს. დაახლოებით რა გიჯდებათ? რა ვიცი, 40 ლარი მაინც მიჯდება წყალი. კი, სარგებლობთ, როგორ არა. გაიწყალი მოდის, რა ვიცი, ჩვეულებრივად ჭიქაში ვასხამ შვენიერი ისა, ხო, ის არის, რა ქვია, ფერია, არა აქვს ტალახიანი. როგორი წყალი მოგდით სახლში? ზოგჯერ ტალახი მოდის, ზოგჯერ კაია. ბაჩოკში რო ავსებთ, მღრია, გეგონება ჩემი ბაჩოკი ჭუჭყიანია, გავრეცხავ და იგივე მდგომარეობაშია. საერთოდ არის შეიძლება მაგის დალევა. ყიდულობთ წყალს? ყიდულობთ, აბარა უნდა ქნათ. დაახლოებით რამდენი ლიტრა გჭირდებათ დღეში? სარეცხი რო არ დავთვალოთ, ისე მაინც 1-6 ლიტრიანი ისე გვინდა როგორც არაფერი. თუ სარეცხი და ყველაფერი დავთვალე, იმ ტალახიანით ვრეცხავთ, რა ვქნათ. 2 წლის წინ ძალიან დიდი პრობლემა ჰქონდა ჯანმრთელობის მე. ეხლა ვერ ვიტყვი კონკრეტულად ეს ვარაუდი გამოთქვეს, ანუ ლეპტოსპიროს ბაქტერია შემქმნელ, ამის სიცოცხლის ფასად დამიჯდა ეს ყველაფერი. ვერსია იყო, რომ თქვათ შეიძლება წყლიდან გადასულიყო. განამდვილებით ვერ ვიტყვი, ფაქტია, რომ
რაღაცა არასადაროზე წყალი მოდის და დასალევად არა. ძალიან ქლორიანია. სუფთა მოდის ხო, ახლა გამოსწორდა. მე სულ სვამ არ ვიცი. ანუ როგორი წყალი მოდის? სუფთა წყალი მოგდის. ზამთარში ჭუჭყიანი იყო, რაღაცას აკეთებდნენ იქა. ეხლა სუფთა. თუ არ მომწონდა ადუღებ და მერე სვამ. მე კმაყოფილი ვარ წყალით. ძალიან ცუდი. ეკოლოგიურად გამოუცემელი წყალი. რა თქმა უნდა, ყველაფერთვის უარი ცუდია ორგანიზმის ნებისმიერი მოქმედებისათვის. პირველ რიგში მინდა რომ ჩვენს მუნიციპალიტეტში მოგვარდეს წყლის პრობლემა, რომელიც აწუხებს როგორც ქალაქის მოსახლეობას, ასევე სოფლის მოსახლეობას. ეს არის მთავარი საჭიროება ჩვენს ქალაქში. საფრთხეში კეთდება წყლის სისტემა, რეაბილიტაცია და თლიანად როდის მოგვარდება სამტრედიის თლიან მასშტაბში ეს პრობლემები. მე ბარციალა ჯოჯოა ცხოვრობ სენაკში. კითხვა მაქვს, აღდგება თუ არა და დაადგება თუ არა ამ წყალს საშველი და კურორტს. წყლის ხელმისაწვდომობა მოქალაქის კონსტიტუციური უფლებაა და სახელმწიფო ვალდებულია მოსახლეობას მიაწოდოს არა მხოლოდ წყალი, არამედ უსაფრთხო და უვნებელი წყალი. სუფთა წყლის გარეშე შეუძლებელია როგორც უსაფრთხო სასურსათო წარმოება, ისე მომსახურების სფეროს განვითარება, რადგან ჰიგიენური ნორმების დაცვა სწორედ წყალზე გახლავთ დამოკიდებული. სპეციალისტები ყურადღებას ამახვილებენ იმაზეც, რომ რეგიონების დიდ ნაწილში ეს პრობლემა დღემდე მწვავედ დგას. წყლის უსაფრთხოებაზე ქვეყანაში პასუხისმგებელია სურსათის ეროვნული სააგენტო, ხოლო წყლის მიწოდებაზე მუნიციპალიტეტები და საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია, რომელიც რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს სისტემაში ოპერირებს. სპეციალისტების განმარტებით, სურსათის ეროვნული სააგენტო ვალდებულია სოფლის წყაროს წყლის უვნებლობაც შეამოწმოს, თუმცა 2025 წელს ასეთი კვლევების შედეგები საჯაროდ გამოქვეყნებული არ არის. სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის ინფორმაციით 2024-2025 წლებში შემოწმებული წყლის ნიმუშების დაახლოებით 40-45%-ში სხვადასხვა ტიპის დარღვევა გამოვლინდა, რაც მათივე შეფასებით საგანგაშოდ მაღალი მაჩვენებელია. განსაკუთრებით ხშირია ნიტრატებით დაბინძურება, რაც სოფლის მეურნეობაში აგროქიმიის უკონტროლო გამოყენებას უკავშირდება. პრობლემაც სახელდება მოსახლეობის ინფორმირების დაბალი დონეც. სურსათის უვნებლობა წარმოუდგენელია სუფთა წყლის გარეშე, ხო? აქ ორი პრობლემაა. ერთი, რომ წყლის მიწოდება უნდა იყოს უზრუნველყოფილი, ეს ცალკე პრობლემაა და მეორე ეს მიწოდებული წყალი უნდა იყოს უვნებელი. და თუ ქვეყანას უნდა რომ იწარმოებოდეს ქვეყანაში უნებელი სურსათი, თუნდაც მომსახურების სფეროში იყოს დაცული ყველა ჰიგიენური ნორმა, აუცილებელია რომ ხელი მიუწვდებოდეს მოქალაქეებსაც, კვების ობიექტებსაც, მეწარმოებლებსაც უნებელ წყალზე. რაც სამწუხაროდ ძალიან დიდი პრობლემაა ჩვენს ქვეყანაში. ზოგადად სურსათის უნებლობის კონტროლზე, მათ შორის წყლის კონტროლზე პასუხისმგებელია სურსათის ეროვნული სააგენტო, რომელიც მთელი ქვეყნის მასშტაბით აკონტროლებს ამ შემთხვევაში წყალს. მუნიციპალიტეტები პასუხისმგებლები არიან წყლის მიწოდებაზე თავის მუნიციპალიტეტებში და შესაბამისად, გარდა ამისა არსებობს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია, რომელიც ექვემდებარება უშუალოდ ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს, ასე რომ ეს უწყებები არიან, ეს ორგანიზაციები არიან პასუხისმგებელი მოკლედ წყლის მიწოდებაზე და რაც გულისხმობს ასევე უნებელი წყლის მიწოდებას, სურსათის სააგენტო კონტროლზე მხოლოდ. სურსათის ეროვნულ სააგენტოს რაც შეეხება, ისიც ამოწმებს, მათ შორის ამოწმებდა ყოველ შემთხვევაში წყაროს წყლებსაც, სოფლის წყლებსაც, მაგრამ ბოლო 25 წლის მონაცემები რომ ნახე, რაც არის ოფიციალურად გამოქვეყნებული, წყაროს წყლები არ შემოწმებია სააგენტოს.
სულ ნუ არის 750 ყოველწლიურად 750 ნიმუშს იღებს სურსათმცემლობის საგენო მთელი საქართველოს მასშტაბით. ამაში შედის როგორც ონკანის წყალი, თქვათ წყლის რეზერვუარები, ასევე დაფასოებული სასმელი წყალი. და ნუ დავანებთ წყაროს წყალს რო თავი დავანებოთ ყოველთვის მოკლედ რა წლების მანძილზე სასმელ წყალში იყო ძალიან ბევრი დარღვევა. აი 24-25 წლებში 40-45% არის დარღვევები. და გამოვლენილი დარღვევების შესახებ ინფორმირება არის ძალიან დიდი პრობლემა სურსათმცემლობის სააგენტოს მხრიდან და ჩვენ ამ საკითხს ვაყენებთ 2017 წლიდან, მაგრამ არ მოგვარდა სამწუხაროდ. ეს ეხება არა მარტო წყალს, არამედ ნებისმიერ სურსათს. წყლის შემთხვევაში ხდება როგორც ყოველ შემთხვევაში ოფიციალურად არის სააგენტოს საიტზე, შედეგებში ინფორმირება ხდება წყლის მიმწოდებლის დარღვევის გამოვლენის შემთხვევაში და ის წყლის მიმწოდებელია უკვე ვალდებული, რომ მოსახლეობას აცნობს ამის შესახებ. ძალიან დიდია წყლის ნიტრატებით დაბინძურება, რაც არის დაკავშირებული სოფლის მეურნეობასთან, ხო? აი მე რომ ვახსენე წეგანი 40-45%, ხო? დიდი ნაწილი არის, რა თქმა უნდა, ფეკალური დაბინძურება, მაგრამ მნიშვნელოვანი ნაწილი არის ნიტრატებით დაბინძურება წყლის. ხო და რეგიონებში წყლის პრობლემა მხოლოდ რესურსის დეფიციტს არ უკავშირდება. ხშირ შემთხვევაში თავად ინფრასტრუქტურა ვერ უზრუნველყოფს მოსახლეობისთვის უსაფრთხო და ხარისხიანი წყლის მიწოდებას. სამოქალაქო აქტივისტი ამბობს, რომ წყლის სისტემები და სათაო ნაგებობების დიდი ნაწილი მძიმე მდგომარეობაშია, რის გამოც ხშირია წყლის დაბინძურება, როგორც ცხოველებისა და ფრინველების ფეკალური მასებით, ისე ტალახით, მცენარეებით და სხვა ბიოლოგიური ნარჩენებით. მისივე შეფასებით პრობლემა განსაკუთრებით მწვავედ სწორედ იმ სოფლებში დგას, სადაც მოსახლეობა წყალს თვითორგანიზებით იღებს ჭიდან, წყაროდან ან ჭაბურღილიდან და ამ პროცესში სახელმწიფო პრაქტიკულად საერთოდ არ მონაწილეობს. აქტივისტის თქმით, ასეთ შემთხვევაში სახელმწიფო არც წყლის მიწოდებაზე ზრუნავს და არც მისი ხარისხის, ვარგისიანობის, უვნებლობის კონტროლში ერთვება. მოქალაქეები ხშირად სრულიად მარტო რჩებიან პრობლემის წინაშე და წყლის უსაფრთხოება მათი პირადი პასუხისმგებლობის დონემდეა დაყვანილი. გამოსავალი სამოქალაქო აქტივისტის აზრით, რეალურ დეცენტრალიზაციაში და მუნიციპალური თვითმმართველობების გაძლიერებაშია. ქვეყანაში არსებობს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია, რომელიც არის სახელმწიფო შპს და ეს გაერთიანებული წყალმომარაგების ამ კომპანიას აქვს აღებული მთელი ქვეყნის მასშტაბით ყველა მუნიციპალური ცენტრის რამდენიმე დიდი ქალაქის გარდა, ყველა მუნიციპალური ცენტრის წყალმომარაგება და ასევე 300-ზე მეტი დიდი სოფლის მთელი ქვეყნის მასშტაბით. ანუ ეს არის მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი ჩვენი ქვეყნის. თუმცა ეს კომპანია, გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია, რომელსაც აქვს ეს პასუხისმგებლობა აღებული, რომ მოსახლეობა, ქვეყნის მოსახლეობის დიდი ნაწილი მოამარაგოს ხარისხიანი წყლით 24 საათის განმავლობაში, თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში აქვს პრობლემა. გაკეთებული არის ლაბორატორიული კვლევები, რომელმაც დაადგინა, რომ სოფლების გარკვეულ ნაწილში, დაახლოებით 40-50%-ში ის წყალი, რომელსაც მოსახლეობა მოიხმარს, უვარგისია სასმელად და არ შეიძლება ამ წყლის გამოყენება. ეს თვითონ რაც მოდის ონკანებში. რაც მოდის ონკანებში, კი ბატონო, უმეტეს სოფლებში, ონკანებში მოდის წყალი, თუმცა ძირითადად სათავე ნაგებობები არ არის ასე ვთქვათ შესაბამის კონდიციაში და აქედან გამომდინარე ხდება ვთქვათ სუფთა წყლის მიწოდება, ისეთი რომ ვთქვათ უსაფრთხო იყოს ადამიანებისთვის, ასევე ხშირად გვაქვს ხოლმე პრობლემა, როდესაც თვითონ ის ასე ვთქვათ წყარო საიდანაც ხდება ამ ასე ვთქვათ სათავე ნაგებობების წყლის მიწოდება წლის გარკვეულ პერიოდში მას არ აქვს ხოლმე საკმარისი რესურსი და აქედან გამომდინარე ვეღარ აწვდის ხოლმე საკმარის წყალს მოსახლეობას და ესეთი პრობლემები, ანუ იმის თქმა მინდა რომ არის როგორც მუნიციპალურ ცენტრებში, ანუ იქ სადაც ოპერირებს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია, ასევე სოფლებში. რაზეც პასუხისმგებლობა აქვს მუნიციპალიტეტს აღებული. დაბინძურება, რა თქვა, გარკვეულ შემთხვევებში იყო ცხოველების, ან ფრინველების ფეკალური დაბინძურება აღმოჩენილი, თქვა სხვადასხვა შეიძლება რაღაც მცენარეებით ხდებოდა დაბინძურება, ანუ ეს მთელი ინფრასტრუქტურა, რითიც ხდება, თქვა, ადამიანების წყალმომარაგება, არ არის, ასე ვთქვათ,
მარტივად რომ ვთქვათ, იმ კონდიციაში, რომ უზრუნველყოს ხარისხიანი წყლის მიწოდება. დედაქალაქის გარეთ, ასე ვთქვათ, რეგიონებში მოსახლეობის დაახლოებით 50% წყალს იღებს ან წყაროდან, ან ჭიდან, ან თქვათ რაღაც სხვა თვითონ, ასე ვთქვათ, თვითორგანიზებით ცდილობს, რომ წყალი მიიღოს. და აი ამ შემთხვევაში საერთოდ პრაქტიკულად სახელმწიფო, ასე ვთქვათ, გათიშულია ამ პროცესიდან, არც ნაკლებად ხდება, ასე ვთქვათ, რაიმე შემოწმება ხარისხის, ანუ ადამიანები თავისი რესურსებით ცდილობენ, რომ და ბუნებრივიც არის, ახლა ადამიანებს წყალი მჭირდება, ხო, ყოველდღიურად. რომ თვითონ მოაგვარონ ეს პრობლემა, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში აი ხარისხთან დაკავშირებით, როგორც წესი, არის სხვა პრობლემები, მაგალითად ძალიან ხშირად მეც შემხედრია ეგრეთ წოდებული საბჭოთა პერიოდში განსაკუთრებით კეთდებოდა ხოლმე ჭები, რომელიც მოსახლეობას ეზოებში აქვს ასბესტისგან დამზადებული, რომელიც მე რამდენადაც ვიცი, მაინც სასურველი არ არის, რომ საკმაოდ მავნებელია ჯანმრთელობისთვის და არ არის სასურველი, რომ ამ, ასე ვთქვათ, ჭიდან, ვთქვათ, ადამიანი წყალს იღებდეს და მერე, ვთქვათ, ხდებოდეს მისი გამოყენება, ხო, სასმელად. აი ამ პრობლემიდან გამოსავალი ისევ და ისევ არის რეალურ დეცენტრალიზაციაში, მუნიციპალიტეტების თვითმმართველობების გაძლიერებაში და მათთვის, მათ შორის აი ამ წყალმომარაგების კუთხით რეალური პირკეტების გადაცემაში და დღევანდელი კანონმდებლობით თვითმმართველობის კოდექსით, რომელიც 2014 წელს იქნა მიღებული, მუნიციპალიტეტის საკუთარი უფლებამოსილება არის მოსახლეობის წყალმომარაგება, წყლით უზრუნველყოფა, მაგრამ მუნიციპალიტეტების უდიდესი ნაწილი ამას ვერ აკეთებს მუნიციპალურ ცენტრებში, იმიტომ რომ ამ კომპანიას, გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიას წამოღებული აქვს ეს, ასე ვთქვათ, უფლებამოსილება და მუნიციპალიტეტებს ახლოსაც არ იკარებს, ასე ვთქვათ, ამ კუთხით, იმიტომ რომ ამ დიდ დასახლებებში, მუნიციპალურ ცენტრებში და დიდ სოფლებში არსებობს კომერციული ინტერესი იმისა, რომ ვთქვათ, მოხდება გამრიცხველიანება და შეიძლება ვთქვათ, ამ კომპანია მოხდენს, ვთქვათ, რაღაც მოკრეფას ამ გადასახადებს, ხო? მაგრამ გავიდა ამ სოფოში ძალიან ბევრი წელი და ეს პრობლემად რჩება. ამიტომ ჩემი აზრით ამ პრობლემის დაძლევის თავარი, ასე ვთქვათ, სწორი გზა იქნებოდა ის, რომ მოხდეს რეალური დეცენტრალიზაცია, მუნიციპალიტეტებისთვის რეალური უფლებამოსილების გადაცემა და პირკეტების მიცემა იმისათვის, რომ მათ უზრუნველყონ მოსახლეობას ხარისხიანი სასმელი წყლით. სპეციალისტების შეფასებით წყალმომარაგების სისტემის მოწყობა და განახლება ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ინფრასტრუქტურული მიმართულებაა, რომელსაც ხშირად ვერც ადგილობრივი მუნიციპალური ბიუჯეტები და ვერც ცენტრალური სახელმწიფო ხაზინა სრულად ვერ უმკლავდება. სწორედ ამიტომ წლების განმავლობაში მსგავსი მასშტაბური პროექტების მნიშვნელოვანი ნაწილი საერთაშორისო დონორების მხარდაჭერით ხორციელდებოდა და ქვეყანა წყლის სისტემის განვითარებაში გარე ფინანსურ დახმარებაზე მნიშვნელოვნად გახლდათ დამოკიდებული. თუმცა სპეციალისტები მიუთითებენ, რომ ბოლო პერიოდში ეს პროცესი საგრძნობლად შენელდა. როგორც სპეციალისტები განმარტავენ, ხელისუფლების გაურკვეველმა საგარეო პოლიტიკურმა კურსმა დონორებთან ურთიერთობაზე იმოქმედა. სხვადასხვა საკანონმდებლო ინიციატივებით შეზღუდეს მათი რესურსის მობილიზება, ნაწილმა თავად თქვა უარი დონაციაზე. შედეგად ყველაზე მეტად დაზარალებული ისევ მოსახლეობა დარჩა, განსაკუთრებით იმ რეგიონებში და სოფლებში, სადაც ადამიანები ამ დრომდე წყლის გარეშე ცხოვრობენ ან უხარისხო წყლის გამოყენება უწევთ. სპეციალისტები ასევე საუბრობენ იმ არგუმენტებზე, რომლის მიხედვითაც ხშირად არც საკმარისი ფინანსური რესურსი და არც შესაბამისი კომპეტენცია აქვს წყალმომარაგების სისტემის სამართავად. თუმცა მათი შეფასებით, მართვის სწორი პრაქტიკა, უფლებამოსილების ჩამორთმევა კი არა, ადგილობრივი თვითმმართველობების გაძლიერება გახლავთ. ისინი მიიჩნევენ, რომ თუ მუნიციპალიტეტს რესურსი და გამოცდილება არ ყოფნის, სახელმწიფო მას უნდა დაეხმაროს კადრების გადამზადებაში, ტექნიკური შესაძლებლობების გაძლიერებასა და ფინანსური რესურსების მოძიებაში, რადგან სწორედ ასე იქმნება მდგრადი და ეფექტიანი ადგილობრივი მართვის სისტემა. წყალმომარაგება არის დაკავშირებული ძალიან დიდ თანხებთან. და ზოგიერთი მუნიციპალიტეტი, ბევრი მუნიციპალიტეტი, მოკლედ, რომელიც არის ღარიბი, სამწუხაროდ ვერ შეძლებს, რომ მოხდეს რეალური დეცენტრალიზაცია და ის თანხების დიდი ნაწილი დარჩეს მუნიციპალიტეტებში, ხო? რომლებიც ეხლა ცენტრიდან, რასაც ეხლა ცენტრიდან იღებენ, ხო? მაინც ვერ მოახერხებს
ბევრი მუნიციპალიტეტი მთელი თავისი მოსახლეობის წყალმარაგების უზრუნველყოფას, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდ ხარჯებთან დაკავშირებული. და სწორედ აქ შემოდის ცენტრალური ხელისუფლების როლი, რომ იქ სადაც ადგილობრივს არ შეუძლია, იქ ცენტრალური უნდა დაეხმაროს, მაგრამ ჯერჯერობით აი წლების მანძილზე როგორი მდგომარეობა იყო საქართველოში, ხო? ცენტრალური ბიუჯეტიდანაც კი ვერ ხერხდებოდა ყოველ შემთხვევაში ხა აქ პრიორიტეტების გადანაწილების საკითხიც არის, როგორ გადანაწილდება პრიორიტეტები, ხო? მაგრამ ნუ მაგას რომ თავი დავანებოთ, ესეთი რეალობა იყო, რომ ცენტრალური ბიუჯეტი ვერ ახერხებდა ამის გაკეთებას და ესეთი ინფრასტრუქტურული პროექტები წყალთან თუ გზებთან თუ სხვა დიდი ინფრასტრუქტურული საკითხების მოგვარებასთან დაკავშირებით ხორციელდებოდა საერთაშორისო და უცხოური დონორების დაფინანსებით. სოფლიო ბანკი, აზიის განვითარების ბანკი, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი და ასე შემდეგ. რომ შეხვიდეთ ინფრასტრუქტურის სამინისტროს საიტზე, დონორები არის ერთი ესეთი ფანჯარა და რომ გახსნათ არის ძალიან დიდი ჩამონათვალი საერთაშორისო უცხოური ორგანიზაციების, ეს იქნებიან ვთქვათ, ქვეყნები, უშუალოდ ქვეყნების რომელიმე სახელმწიფოს ორგანიზაცია თუ საერთაშორისო ორგანიზაცია, ბანკი, საფინანსო ინსტიტუტი და ასე შემდეგ. აქედან ხდებოდა დაფინანსების მიღება და ამის ხარჯზე ხორციელდებოდა ბევრი პროექტი. ხა როგორც ვიცი, ეხლა პროექტების ნაწილი გაჩერებულია, ან გაურკვეველი მდგომარეობაა, იქიდან გამომდინარე, რომ ბოლო 2 წლის მანძილზე საქართველოს ხელისუფლებამ ისეთი კურსის გატარება დაიწყო, რომ უცხოურ დონორებს გაურთულა ბევრ რაღაცაზე თვითონვე თქვა უარი და რაღაც ნაწილზე კიდევ თვითონ დონორები იკავებენ თავს იქიდან გამომდინარე ამ სიტუაციაც არის და რა კურსიც აქვს საქართველოს ხელისუფლებას აღებული. და ამდენი ხარჯების გაწევას როგორ მოახერხებს ჩვენი ბიუჯეტი, საქართველოს ბიუჯეტი, ხო? ძალიან დიდი კითხვის ნიშანია. წყალმომარაგებასთან დაკავშირებით ხშირად ხდება ხოლმე ასეთი აზრი, რომ თქვათ მუნიციპალიტეტს არ აქვს ამისი თქვენაც ახსენეთ იგივე თუნდაც ფინანსური რესურსები ან კომპეტენცია, რომ უზრუნველყოს თქვათ ხარისხიანი წყალმომარაგება მოსახლეობის და თქვათ მაგალითად მოყავთ ხოლმე რომ იგივე სოფლები, რომელიც მისი პასუხისმგებლობა იქაც კი ვერ უზრუნველყოფს ესა თუ ის მუნიციპალიტეტი ხარისხიან წყალმომარაგებას, ხო? ჩემი აზრით, თუ კი ვთქვათ, მუნიციპალიტეტს არ აქვს რესურსები შესაბამისი და ასევე ვთქვათ, რიგ შემთხვევაში კომპეტენციაც, ეს იმას სულაც არ ნიშნავს, რომ ჩამოვართოთ მას ეს უფლებები, ვთქვათ, რაც ერთი მხრივ კანონით არის გარანტირებული და მეორე მხრივ მართვის, ასე ვთქვათ, ოპტიმალური ვარიანტია, ხო, რომ ადგილზე ხდებოდეს ადგილობრივი საჭიროებების და ასე ვთქვათ, მოთხოვნილების დაკმაყოფილება, ხო? ფაქტია, რომ სარწყავი წყლის დეფიციტი პირდაპირ აზარალებს სოფლის მეურნეობას, ამცირებს მოსავლიანობას და ფერმერების შემოსავალს, ხოლო სასმელი წყლის პრობლემები უკვე მოქალაქეების ჯანმრთელობასა და ცხოვრების ხარისხზე აისახება უარყოფითად. სპეციალისტები ამბობენ, რომ მოძველებული ინფრასტრუქტურა, სუსტი მართვა, არასაკმარისი ინვესტიციები და დონორული მხარდაჭერის შემცირება პრობლემას კიდევ უფრო ამძიმებს. კლიმატის ცვლილებაც თავისას შვება. თუ წყლის მართვა სახელმწიფოს ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად არ იქცა, მომავალში ქვეყანა შესაძლოა არა მხოლოდ სოფლის მეურნეობის, არამედ სასმელი წყლის უსაფრთხოების კიდევ უფრო მძიმე გამოწვევის წინაშე აღმოჩნდეს. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. ნუ აიძულებთ ბავშვებს ისუნთქონ თქვენი კვამლი. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის.